Росія повинна усвідомлювати, що за війну, за вбивства რუსეთმა უნდა გაიაზროს, რომ ომისა და მკვლელობებისთვის არანაირი ჯილდო არ იქნება და არ შეიძლება რუსეთს მიეცეს საშუალება კიდევ ერთი მსგავსი ომი გააჩაღოს უკრაინის ან მეზობელ რეგიონში ნებისმიერი სხვა ქვეყნის წინააღმდეგ. უსაფრთხოების გარანტიები ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ გავაგრძელებთ ერთობლივ თანამშრომლობას ჩვენს პარტნიორებთან სამუშაოდ. მადლიერია რომ თურქეთი გვეხმარება. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია თურქეთის პრინციპული პოზიცია და დიდ იმედებს ვამყარებთ თურქეთის დიპლომატიაზე. მსურველთა კოალიციაში თურქეთის აქტიური ჩართულობა, განსაკუთრებით სამხედრო საზღვაო ნაწილში მნიშვნელოვანია. ყველა იაზრებს შავ ზღვაში უსაფრთხოების მნიშვნელობას. ასეთი უსაფრთხოების უზრუნველყოფა მხოლოდ თურქეთს შეუძლია. ვიმედოვნებთ, რომ მიმდინარე წლის ბოლომდე შევძლებთ ტყვეთა გაცვლასაც და დავიბრუნებთ ჩვენი ტყვეების დიდ ნაწილს. თურქეთი ნამდვილად გვეხმარება ამაში და მინდა პრეზიდენტ ერდოღანს ამისთვის დიდი მადლობა გადაუხადო. რა თქმა უნდა, ჩვენ ვმუშაობთ გატაცებული უკრაინელი ბავშვების დაბრუნებაზეც. ჩვენ გვაქვს პლატფორმები და ვმუშაობთ ამ მხრივ. всі розуміють значення безпеки в Чорному морі. Ancak evvela ateşkesi hızlandıracak თურქეთი ყოველთვის არის მზად განიხილოს რუსეთთან წინადადებები, რომლებიც დააჩქარებენ ცეცხლის შეწყვეტას და სათავეს დაუდებენ მტკიცე და სამართლიან მშვიდობას. ამ პროცესში ჩვენ ვაფასებთ ჩვენი მოკავშირის, ამერიკის შეერთებული შტატების ჩართულობას. თვლით, რომ უფრო სარგებლის მომტანი იქნებოდა სტამბოლის პროცესის გააქტიურება და მასში ისეთი კომპლექსური საკითხების ჩართვა, რომლებიც გამწვავებულ პრობლემებს ეხება. ასევე ველით, რომ ყველა ჩვენი პარტნიორი, რომელსაც სურს რეგიონში სისხლისღვრიის დასრულება, სტამბოლის პროცესისადმი კონსტრუქციულ მიდგომას გამოიჩენს. faydalı olacağı kanaatindeyiz.